წიგნი, რომლის შესახებაც ავტორმა ქუთაისის უნივერსიტეტის სტუდენტებთან ისაუბრა ტყეების მეფია. დავით ტურაშულმა რომანის ირგვლივ რამდენიმე სიუჟეტი განიხილა. კითხვა-პასუხის რეჟიმში მიმდინარე შეხვედრა მწერლისთვის საინტერესო აღმოჩნდა. Მე დავდოთ ამეზანება წიგნებზე და ლიტერატურაზე საუბარი. მითუმეტეს ქუთაისში და ძალიან მიყვარს ადამიანებთან შეხვედრა და ურთიერთობა, ვისაც წიგნები და ლიტერატურა აინტერესებს და რამდენჯერაც დამპატიჟებენ იმდენი ჩამოვარდი. თანამედროვე მწერალთან შეხვედრა ქუთაისის უნივერსიტეტის ხელმძღვანელობის ინიციატივით მოეწყო. მიზეზად კი მისი შემოქმედება დასახელდა, რადგან დავით ტურაშვილი თანამედროვე მწერლებს შორის თავისი შემოქმედებით ერთ-ერთი გამორჩეულია. სტუდენტებს დღეს საშუალება ჰქონდათ წერლისთვის კითხვები დაესვათ. ბატონი დავითის წიგნები თარგმნილია ძალიან 11 ენაზე, ძალიან ბევრ ქვეყანაში იყიდება მისი წიგნები და ძალიან უყვარს ის, როგორც დიდს თუ პატარას, ყოველს, როგორც საქართველოსი, ასევე საქართველოს ფარგლებს გარეთ. შესაბამისად, ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, დაგვეგეგმა ბატონი დავითის შეხვედრა, მას ბევრი ტურნეები აქვს და საკმაოდ დაკავებული იყო დროში, მაგრამ მადლობას უხდით, ძალიან საინტერესო იყო დღევანდელი შეხვედრა. საკმაოდ საინტერესო შეხვედრა იყო ეს, გამომედა წარადგენა თავისი წიგნები, განსაკუთრებით მოგვეწონა მისი ახალი ნამუშევარი, ეს არის ტყეების მეფე, რომელიც არის დავით აღმაშენებელზე და მოგვცა რჩევები, რომ წავიკითხოთ ეს წიგნი, რადგანაც ქართველებს ეხება და ძალიან საინტერესო რა თქმა უნდა. ქუთაისის უნივერსიტეტის ხელმძღვანელობა ანალოგიურ შეხვედრებს საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებთან სისტემატურად მართავს. რექტორი თვლის, რომ თანამედროვე ავტორებთან ანალოგიური შეხვედრები სტუდენტების ინტელექტუალური დონის ამაღლებას უწყობს ხელს.